მოგესალმებით ძვირფასო კოლეგებო, მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის ინკლუზიური განვითარების ხელშეწყობის პროგრამა ვაგრძელებთ ვებინარების ციკლს და დღეს რიგით მეხუთე ვებინარზე ვიკრიბებით. მოხარულია რომ ისევ გაინტერესებთ აღნიშნული საკითხი და ჩვენთან ერთად ხართ. ჩვენ დღეს ვხვდებით თემაზე რთული ქცევა კლასში, გამოწვევებიდან მხარდაჭერამდე, რომელზეც გვესაუბრება ღილა კლდიაშვილი, მეც გაგეცნობით, მე გახლავართ პროგრამის კონსულტანტი ნათია შერბაკოვა. თქვენ სკოლაში ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა სწორედ რთული ქცევის მართვაა. ყოველდღიურ პრაქტიკაში ხშირად ვხვდებით სიტუაციებს, როდესაც მოსწავლის ქცევა გავლენას ახდენს როგორც მის სწავლასა და განვითარებაზე, ასევე მთელი კლასის სასწავლო პროცესზე. ასეთ დროს ბუნებრივია, ხშირად მასწავლებლებს უჩნდებათ შეკითხვა, რას გვანიშნებს კონკრეტული მოსწავლის ქცევა, როგორ ვუპასუხოთ ამ გამოწვევას ისე, რომ შევინარჩუნოთ როგორც საკლასო პროცესი, ისე მოსწავლის ღირსება და კეთილდღეობა. თანამედროვე ინკლუზიური განათლების მიდგომა გვასწავლის, რომ რთული ქცევა არ უნდა აღვიქვათ როგორც დისციპლინის პრობლემა, ხშირად ის მოსწავლის კომუნიკაციის ფორმა და საშუალება, რომელიც მის საჭიროებას სირთულეს ან ემოციურ მდგომარეობას ასახავს. სწორედ ამიტომ ეფექტური მხარდაჭერა იწყება ქცევის მიზეზების გააზრებით, გარემოს ანალიზისა და ისეთი სტრატეგიების გამოყენებით, რომლებიც მოსწავლის განვითარებასა და პოზიტიური ქცევის ჩამოყალიბებას უწყობს ხელს. დღევანდელი ვებინარის ფარგლებში ვისაუბრებთ იმაზე, თუ როგორ შეიძლება გადავიდეთ გამოწვევებიდან მხარდაჭერაზე, როგორ დავინახოთ რთული ქცევის მიღმა არსებული საჭიროებები, როგორ შევქმნათ უსაფრთხო, მხარდამჭერი და ინკლუზიური სასწავლო პროცესი და გარემო, რა პრაქტიკული მიდგომები შეიძლება გამოვიყენოთ ყოველდღიურ მუშაობაში. აღნიშნულ თემაზე კი, რა თქმა უნდა, გვესაუბრება ღილა კლდიაშვილი. ღილა, გთხოვთ. მადლობა ნათია წარდგენისთვის. მოგესალმებით ყველას და მადლობას მოგახსენებთ, რომ ამ საინტერესო თემაზე შემოგვიერთდით სასაუბროთ. როგორც სლაიდზეც ხედავთ და ნათიამაც აღნიშნა, დღევანდელი ვებინარის თემაა რთული ქცევა კლასში, გამოწვევებიდან მხარდაჭერამდე. მოგეხსენებათ, ეს თემა ძალიან დიდია, თუმცა ჩვენ ამ მიმდინარე 1 საათის განმავლობაში შევეცდებით, რომ უფრო ზოგადად დავინახოთ რა გამოწვევები არსებობს და როგორ შეიძლება მხარი დაუჭიროთ ამ პროცესში მოსწავლეს. რადგან სკოლა არის მრავალფაქტორიანი საგანმანათლებლო გარემოა და მოგეხსენებათ მოსწავლის სწავლაზე და ქცევაზე ერთდროულად ბევრი ფაქტორი მოქმედებს, მნიშვნელოვანია ამ ფაქტორების იდენტიფიცირებაც და შესაბამისად ქცევის სირთულეების განხილვა არ უნდა მოხდეს მხოლოდ მოსწავლის ქცევის დონეზე და თანამედროვე ინკლუზიური განათლების მიდგომები ზუსტადაც ამ მრავალფაქტორიან ურთიერთდაკავშირებულ პროცესს განიხილავს, რომელიც ბევრ სხვადასხვა საკითხს აერთიანებს. ასე რომ დიდი იმედი მაქვს, რომ საინტერესო პროცესი გველოდება. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა ამ თემებს დაეთმობა. თქვენ გექნებათ ბოლოს შესაძლებლობა, რომ დასვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები. და რა თქმა უნდა, მე შევეცდები, რომ რაც შეიძლება პრაქტიკული იყოს ჩვენი განხილვა და თქვენს შეგიძლიათ მოინიშნოთ თქვენი კითხვები და შემდეგ უკვე ამ კითხვებზე გავცემ პასუხებს თქვენის ნებართვით. დავიწყოთ, მოდით და პირველ რიგში დავიწყოთ იმაზე ფიქრი, რატო არ წარმოადგენს რთული ქცევა პროფესიულ გამოწვევას სპეციალურ მასწავლებლებისთვის, ხო? თქვენ აქ ძირითადად შეკრებილები ხართ სპეციალურ მასწავლებლები და ალბათ მე არ ვიქნები გადაჭარბებული თუ ვიტყვი, რომ ერთ-ერთი ისეთი საკითხია ქცევაზე მუშაობა, რომელიც სპეციალურ მასწავლებლებისთვის ერთ-ერთ მთავარ გამოწვევას წარმოადგენს. ქცევითი სირთულეები რატო არის, რატო ხდება ასე, რომ ძირითადად ვამბობთ, რომ პროფესიული გამოწვევა არის არა მარტო სპეციალურ მასწავლებლისთვის, არამედ პროფესიული გამოწვევა არის მასწავლებლისთვის. იმიტომ რომ ეს არის კომპლექსური გამოწვევა, რომელიც ყველას თანაბრად ეხება, მაგრამ ქცევების არსებობა არ არის რეალური გამოწვევა.
გამოწვევა იწყება მაშინ, როდესაც საჭირო გავიგოთ, რატომ ვლინდება ეს ქცევა, რა ფაქტორები განაპირობებს მას, როგორ უნდა დავგეგმოთ ისეთი მხარდაჭერა, რომელიც მოსწავლის საჭიროებებს უპასუხებს და შესაბამისად ჩვენი მიდგომებიც იქნება ბევრად უფრო ეფექტური, თუ ყოველივე ეს დაფუძნებული იქნება მტკიცებულებებზე, დაფუძნებულ მიდგომებზე. და ეფექტური მხარდაჭერა იწყება არა მხოლოდ რეაგირებით, არამედ მისი შეფასებით, გააზრებით და პრევენციით. აქ ჩვენ განსაკუთრებულ მნიშვნელობას ვანიჭებთ იმ სოციალურ და ემოციური უნარების განვითარებას, რომელიც პირდაპირ დაკავშირებულია ხოლმე ქცევით სირთულეებთან, მოსწავლეს არ აქვს საკმარისად განვითარებული გარკვეული ემოციური და სოციალური კომპეტენციები, რომელიც პირდაპირ გავლენას ახდენს ქცევაზე. და ეხლა შევეცდები მე, რომ ამ ნაწილში უფრო კომპლექსურად დავინახოთ სპეციალურ მასწავლებლის როლი, ასევე სხვადასხვა ჩართული მხარეების როლი, რადგანაც მოსწავლის საჭიროებების გათვალისწინება მთელი კლასის სასწავლო პროცესის განმავლობაში ყველას ინტერესის სფეროა მოგეხსენებათ. ასე რომ დავიწყოთ იმ ფაქტორების განხილვით და მერე შეგვიძლია ჩვენ გადავიდეთ ზუსტადად იმ ძირითად საკითხებზე, რომელსაც დღესდღეობით ყველაზე უკეთესად აღწერს პოზიტიური ქცევის მხარდაჭერის სისტემა და პოზიტიური ქცევის მხარდაჭერის სისტემა ითვლება, რომ არის საუკეთესო სისტემური პროაქტიული მიდგომა, რომელიც განსაკუთრებულ აქცენტს აკეთებს ქცევითი სირთულეების პრევენციის მნიშვნელობაზე, რეაგირებისთვის კი დასჯის ნაცვლად იყენებს მოდელირებას, წახალისებას, სწავლების კონსტრუქციულ მიდგომებს და ამ მიდგომის მიზანია უსაფრთხო მხარდაჭერი და პოზიტიური სასწავლო გარემოს შექმნა. ამ მიდგომის თანახმად, თუ ეს მიდგომა დაინერგება, ყველასთვის დიდი სარგებელია, ხო? არა მარტო ქცევითი სირთულეების მქონე მოსწავლეებისთვის, არამედ ნებისმიერი ბავშვისთვის, ვინც სკოლაში ხვდება. რადგანაც ეს მიდგომა ითვალისწინებს სამი დონის ასე ვთქვათ, ინტერვენციებს, რომელიც საშუალებას აძლევს, რომ ყველა ბავშვი, ყველასთვის, ვისაც თანაც კი შესაძლებელია ეს საჭიროება იყოს, ყველა ბავშვი არის გათვალისწინებული. შესაბამისად, ეს პოზიტიური ქცევის მხარდაჭერი სისტემა მრავალდონიანი მოდელია და იდეა იმაში მდგომარეობს, რომ მხარდაჭერა ყველას შეიძლება ჭირდებოდეს რაღაცა დროს. პირველი დონე, როგორც თქვენ ხედავთ სლაიდზე, ეს არის უნივერსალური დონე, რომელიც გულისხმობს ყველა მოსწავლეს ჭირდება გარკვეული ტიპის მხარდაჭერა, იმისთვის, რომ მათთვისაც ცნობილი იყოს, ვთქვათ, რა ქცევით მოლოდინებს უწევს სკოლა, მათაც ჭირდებათ სოციალურ-ემოციური უნარების განვითარებაზე მუშაობა თავისთავად ცხადია. რა თქმა უნდა, სწავლების პროცესში გამოყენებული უნდა იყოს პოზიტიური გამტკიცება და მიმართული არის ეს აქტივობები, უნივერსალური დონის აქტივობები ძირითადად პრევენციაზე. მაგრამ ეს პირველი დონის აქტივობები უნივერსალური მხარდაჭერა ძირითად ბავშვებს ეყოფათ. ძირითადი ბავშვებისთვის ეს საკმარისი არის, რომ ქცევითი სირთულეების პრევენცია მოხდეს. მაგრამ არიან ბავშვები, რომელსაც პირველი დონის მხარდაჭერის სტრატეგიები არ ეყოფათ და დაჭირდებათ იმაზე მეტი მხარდაჭერა, ვიდრე პირველ დონეზე იქნა აღწერილი. დაახლოებით 85%-ისთვის ეს ინტერვენციები საკმარისია, მაგრამ გარკვეულ ჯგუფს გარკვეული დროით შესაძლებელია დაჭირდეს იმაზე მეტი მხარდაჭერა, ვიდრე პირველი დონის ინტერვენციები გულისხმობდა. და რა არის ეს მხარდაჭერა მეორე დონის? აქ იგულისხმება, რომ კონკრეტულ მოსწავლეებს შეიძლება შეექმნათ კლასის დონეზე გარკვეული სირთულეები, რომელიც შეიძლება იყოს
დროებითი და ასე ვთქვათ, მიზნობრივი დავამტებითი ინტერვენციები, მცირე ჯგუფებში მუშაობა, მაგალითად სოციალურ-ემოციური უნარების სწავლება, იგივე ქცევასთან დაკავშირებით იძლევა შესაძლებლობას, რომ მეორე დონის ინტერვენციებით მიღწეული იქნას გარკვეული შედეგები. მეორე დონის ინტერვენციები შეიძლება იყოს დროებითი მხარდაჭერა, წეღან როგორც აღნიშნე, იმიტომ რომ ამ კონკრეტულ ეტაპზე აქვს კლასს, მაგრამ რაღაც პერიოდის შემდეგ შეიძლება საერთოდ აღარ ქონდეს კლასს კონკრეტულ მოსწავლეს ასევე. მაგრამ გარდა ამისა, მნიშვნელოვანი არის, რომ არიან ბავშვები, აი ზუსტად უნივერსალური დონეს და მიზნობრივ დონეს, კლასის დონეს და ინდივიდის დონეს რო დააკვირდეთ, არიან ბავშვები, რომლებსაც არ ეყოფათ პირველ და მეორე დონეზე განხორციელებული გარკვეული სტრატეგიები და მათ ჭირდებათ მეტი მხარდაჭერა და მეტი მხარდაჭერა გულისხმობს უკვე ინდივიდუალურ მუშაობას და ინდივიდუალურად მათ მხარდაჭერაში ჩვენ არ გულისხმობთ მხოლოდ ქცევის მართვის გეგმის შემუშავება, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი რაც შეიძლება თქვენ პირველ რიგში გაგახსენდათ, ანუ ინდივიდუალური დაგეგმილი მხარდაჭერა არის ზუსტად ფუნქციური ქცევის შეფასების საფუძველზე და თავისთავად ეს მესამე დონის ინტერვენციები გულისხმობს, რომ სკოლაში გამოყენებული, ვთქვათ, შექმნილი ინდივიდუალური ქცევის მართვის გეგმას ყველა სპეციალისტი, ყველა სკოლაში მომუშავე პირი იზიარებს და შესაბამისად ეს სტრატეგიები, რომელიც მესამე დონეზე არის გაწერილი, ყველასთვის ერთნაირად სავალდებულოა, რომ გამოიყენოს, ხო? რა თქმა უნდა, მესამე დონის ინტერვენციები არის ინტენსიური მხარდაჭერა და ინდივიდუალურ ქცევის მართვის გეგმის შემუშავება ზუსტად ამ ეტაპზეა, როგორც უკვე ვთქვით, და აქ არიან ბავშვები, რომლებსაც აქვთ ქცევასთან დაკავშირებული ისეთი გამოწვევები, რომელიც იწვევს, თქვათ, ფიზიკური გარემოს დაზიანებას, სხვათა დაზიანებას, თვითდამაზიანებელ ქცევას, სკოლის გარემოში ხელისშლელი ქცევები, რომელიც სოციალიზაციას, ასევე აკადემიურ ჩართულობას, აკადემიურ ფუნქციონირებას უშლის ხელს. ასე რომ ჩვენ დღეს აქცენტს გავაკეთებთ, რა თქმა უნდა, ყველა ამ დონეზე, თუმცა აქვე გავაკეთებთ, რატომაც შემოვიტანეთ, ესე ვთქვათ, ეს სისტემა, როგორც საუკეთესო გზა, როგორც პროაქტიული მიდგომა, პოზიტიური ქცევის მხარდაჭერა, ეს გულისხმობს, რომ ყველა ბავშვს შეიძლება დაჭირდეს გარკვეული დახმარება, ყველა ბავშვს შეიძლება დაჭირდეს გარკვეულწილად მხარდაჭერა, ანუ თავისთვის ყველას ეცოდინება, როგორია სკოლის მოლოდინები, წესები, ჩემთან მიმართებაში, რომ სკოლაში ბავშვი როდესაც შემოდის, ასე არ არის, ხო? ასე რომ ჩვენ უნდა შევძლოთ ახლა ეს ყველაფერი დავინახოთ და როგორ შეიძლება ამის განხორციელება უკვე ინდივიდის დონეზე, შეგვიძლია უკვე ამ ნაწილზე გადავიდეთ და განვსაზღვროთ. თუმცა აქვე ცოტა ხანი გავჩერდები და ვიტყვი, რომ პოზიტიური ქცევის მხარდამჭერი სისტემა სკოლაში გულისხმობს უფრო მეტად პრევენციას, ახალი უნარების სწავლებას, პოზიტიურ განმტკიცებას, მონაცემებზე დაფუძნებულ გადაწყვეტილებების მიღებას და თანამშრომლობას, როგორც მე უკვე აღვნიშნე. რადგანაც ახლა ჩვენ უფრო მეტად აქცენტი უნდა გავაკეთოთ ინდივიდუალურ მხარდაჭერაზე და როგორ უნდა მოხდეს ქცევის მართვა ინდივიდის დონეზე, აუცილებელი არის, რომ ვისაუბროთ იმ ძირითად ფაქტორებზე, რომელიც შეიძლება განაპირობებდეს ქცევით სირთულებს. როგორც ხედავთ, ბევრი ფაქტორი არსებობს და შეიძლება აქ ჩვენ ყველა ვერც კი ჩამოვთვალოთ, რომელმაც შეიძლება გავლენა მოახდინოს და ასე ვთქვათ, აპროვოციროს გარკვეულწილად ქცევითი პრობლემა. იშვიათად არის რამე ერთი კონკრეტული მიზეზი და ერთი კონკრეტული გამომწვევი, ხო? პრაქტიკაში თქვენ ხშირად შეხვდებით, რომ ერთი და იგივე ქცევას შეიძლება სულ სხვა მიზეზი ქონდეს, შეიძლება
საერთოდ ვერ გავცეთ პასუხი ესე პირდაპირ რა არის ამ ყველაფრის მიზეზი და ჩვენი მიზანი არის ხშირ შემთხვევაში რომ ვიპოვოთ პასუხი კითხვაზე რატომ იქცევა ბავშვი ასე რა დგას ამის უკან რეალურად რა ახდენს გავლენას და ეს ფაქტორები როგორც ხედავთ ძალიან ბევრია და მრავალნაირია დავიწყოთ მოდით ჩვენ ინდივიდუალური ფაქტორებით რომელშიდაც შეგვიძლია ჩვენ აქ მოვიაზროთ ბავშვთან დაკავშირებული ფაქტორები ეს არის ბიოლოგიური ფაქტორები შეიძლება იყოს ნეიროგანვითარების თავისებურება, ჯანმრთელობის მდგომარეობა, შეიძლება სენსორული ინტეგრაციის საკითხები, სენსორული გრძნობელობა, შეიძლება იყოს აქ ფიზიკური დაღლა და სხვა ფიზიოლოგიური მდგომარეობები, ხო? ასეთ შემთხვევაში ქცევა ხშირად წარმოადგენს ხოლმე რეაქციას იმ სირთულეებზე, რომელსაც მოსწავლე განიცდის. თუმცა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ინდივიდუალურ ფაქტორებში ჩვენ ვახსენოთ ფსიქოლოგიურ ფაქტორები, იმიტომ რომ აქ განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება, რომ ემოციის რეგულაციის, თვითრეგულაციის, სოციალურ-ემოციურ უნარების განვითარებას, ხო? როდესაც მოსწავლეს უჭირს თავისი ემოციების ამოცნობა, უჭირს გამოხატვა და ემოციების მართვა, ან არ აქვს განვითარებული, თქვათ, პრობლემის გადაჭრის უნარები, ეფექტური კომუნიკაციის უნარები, ეს შეიძლება ქცევით სირთულეების გამოვლენის ერთ-ერთი მიზეზი გახდეს თავისთავად ცხადია. ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ, როგორც მოგეხსენებათ, თავიდანვე აღვნიშნეთ ჩვენ, სასკოლო საზოგადოება, სასკოლო პროცესთან დაკავშირებული ფაქტორები სკოლის კონტექსტში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. რატომ? იმიტომ რომ საგანმანათლებლო კონტექსტი, როგორც აღვნიშნეთ, მრავალფაქტორიანი გარემოა და იქ ბევრი სხვადასხვა საკითხი შემოდის გარდა წმინდად ქცევისა, ხო? ის კონტექსტი, სადაც ხდება, სადაც ხორციელდება ეს ქცევა, ხო? საგნობრივი სპეციფიკა იქნება თუ ასე შემდეგ. შესაბამისად, სასწავლო პროცესთან დაკავშირებული ფაქტორები განსაკუთრებულ აქცენტს საჭიროებს ჩვენი მხრიდან, იმიტომ რომ ზოგჯერ ქცევითი სირთულე შეიძლება გამოწვეული იყოს, იმიტომ რომ მაგალითად დავალების შეუსაბამობა სირთულის ნაწილში, რომ ზედმეტად რთულია მის უნარებთან შედარებით. გაუგებარია მაგალითად ინსტრუქცია. შესაძლებელია ეს იყოს ზუსტად ის მიზეზი, თქვათ, რაც სასწავლო პროცესთან დაკავშირებით კიდევ უფრო კარგად საკვლევია და ეს სასწავლო პროცესი რატომ არ პასუხობს მოსწავლის შესაძლებლობებს და საჭიროებებს, ხო? ამის გამორკვევა. ჩვენ ძალიან ღირებულ, ასე ვთქვათ, მონაცემს მოგცემს ამ თვალსაზრისით, რომ გავარკვიოთ ეს და შევძლოთ მერე შესაბამისად შევცვალოთ ისე, რომ უპასუხოს ბავშვის შესაძლებლობებს და საჭიროებებს, ხო? ასე რომ ამ ინფორმაციის მოპოვება ჩვენთვის ძალიან ღირებული გახლავთ, რა თქმა უნდა, სასკოლო კონტექსტში. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ჯგუფი გახლავთ სოციალური ფაქტორები. არანაკლებ მნიშვნელოვანია ხო სოციალური ფაქტორები. სოციალური გარემო ბავშვისთვის არიან ადამიანები, ხო? ეს არის თუნდაც სასკოლო საზოგადოებაში არსებული სოციალური ფაქტორები, ხო? თანატოლებთან ურთიერთობა, მასწავლებლებთან ურთიერთობა და კომუნიკაცია. კლასში არსებული საკლასო კლიმატი, ესეც მნიშვნელოვანი სოციალური ფაქტორია, რომელიც გავლენას შეიძლება ახდენდეს ბავშვის ქცევაზე. ასევე სოციალური ფაქტორია, რა თქმა უნდა, ოჯახური გარემო და ოჯახური გარემოს მნიშვნელობა ცალსახად მნიშვნელოვანი არის და გასათვალისწინებელია, იმიტომ რომ ბავშვი ამ გარემოდან მოდის და შესაბამისად სოციალური გარემოს მნიშვნელობის გავლენა შესაძლებელია აისახებოდეს ქცევებზე, რომელსაც ბავშვი უკვე სკოლაში ავლენს. ამიტომ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელსაც ჩვენ აქ ვამატებთ, არის გარემო ფაქტორები, იმიტომ რომ ეს გარემო ფაქტორები შეიძლება აქ ბევრი რამ ვიგულისხმოთ და გარემოს ფაქტორების გავლენაზე შეიძლება აქ ვიგულისხმოთ არა მარტო
ეს ადამიანური გარემო, არამედ უშუალოდ ფიზიკური გარემო. ფიზიკური გარემო, რომელშიდაც ბავშვი ხვდება, ხო, სადაც ქცევა, ვლინდება, საკლასო გარემოს ნაწილში, საკლასო გარემოს ორგანიზება, ფიზიკური გარემოში არსებული სხვადასხვა სტიმულები, ხო, ხმაური განათება, სივრცე, ტემპერატურა, შეიძლება გარემოს ნაწილი იყოს იგივე სტრუქტურა და ეს პროგნოზირებადობა, ხო, აი რუტინა, განრიგი და ესეც გარემოს ნაწილია, იმიტომ რომ განსაკუთრებულად ეს გარემო ფაქტორები არის ისეთი პირობები, რომელშიდაც ბავშვი ასე ვთქვათ, სწავლობს, ხო? და ხშირად ქცევითი სირთულები არა მხოლოდ ინდივიდუალური თავისებურებებით, არამედ არასაკმარისად სტრუქტურირებული, გადატვირთული ან არაპროგნოზირებადი სასწავლო გარემოსიც არის ხოლმე განპირობებული და ალბათ ამეთანხმებით, რომ ასეთი შემთხვევები არაერთია და ხშირ შემთხვევაში ჩვენ ამიტომაც ახლა მივხვდებით თქვენს, რომ დავალაგებთ მერე სტრატეგიებს, რომ გარემოს ადაპტაციას ერთ-ერთი ყველაზე ესე თქვათ მნიშვნელოვანი პრევენციული სტრატეგია ქცევის ნაწილში და ძირითადად როგორც ჩვენ თქვით, დღევანდელი მიდგომები, პროაქტიული მიდგომები აქცენტს აკეთებს პრევენციულ სტრატეგიებზე და პრევენციის განსაკუთრებულ მნიშვნელობაზე. და ეს გარემო ფაქტორები, ზუსტად ეს ფიზიკური გარემო, საკლასო გარემო, ხო, ხშირად შესაძლებელი არის, რომ თუ ჩვენ აღმოვაჩინეთ, რომ გარემო ფაქტორებთან არის დაკავშირებული ერთეული ქცევით სირთულის გამოვლენა, ამაზე რეაგირება მოვახდინოთ და შევცვალოთ ისე, რომ შესაძლებელი გახდეს ქცევის პრევენცია, ხო? ასე რომ ჩვენთვის ეს მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა ძალიან დაგვეხმარება იმის შემდგომ როგორ უნდა გავაგრძელოთ მუშაობა, რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ ამ ბავშვთან მიმართებით და როგორ შეიძლება დავგეგმოთ ქცევასთან დაკავშირებული სირთულეების მართვა, ხო? კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაც ჩვენ უნდა განვიხილოთ, არის ის, რომ ქცევის შეფასების გარეშე უბრალოდ არ იქნება ეფექტური ჩვენს მიერ გამოყენებული სტრატეგიები. ანუ ქცევის შეფასება არის მთავარი, რაც პასუხს გასცემს ჩვენ კითხვაზე, რა უნდა გავაკეთოთ. თუ ვერ შევაფასეთ სწორად ქცევა, მაშინ ჩვენს მიერ მოფიქრებული სტრატეგიები არ გამოდგება, ან არ იქნება ეფექტური, იმიტომ რომ თუ ჩვენ ახლა ხშირ შემთხვევაში თქვენ სპეციალურ მასწავლებლებს მოგმართავენ ხოლმე მასწავლებლები და გეუბნებიან, რომ აი მითხარი რა გავაკეთო, ანუ რეაგირების სტრატეგიებს გთხოვენ მაშინვე და ჩვენი პასუხი არის, რომ ჯერ უნდა გავიგოთ. ჩვენ უნდა გავიგოთ რა რატომ ახორციელებს ეს ბავშვი ამ ქცევას, როგორ მაშინ რა არის ამ ქცევის ფუნქცია, რას ემსახურება ეს ქცევა. ყველაზე ხშირად სისტემური შეფასებისთვის ქცევით სირთულეებთან მიმართებაში, რასაც თქვენ სასკოლო საზოგადოებაში, სასკოლო, ასე ვთქვათ, კონტექსტში იყენებთ, არის სწორედ ქცევის შეფასების ერთ-ერთი ყველაზე ფართოდ გამოყენებული ტექნიკა, მოდელი, ABC მოდელი, რომელიც ალბათ თითოეულ თქვენგანს გაგიგიათ, ხო? რაში გვეხმარება ეს ABC მოდელი? გვაძლევს ეს ABC მოდელი არის აბრევიატურა, ინგლისური სიტყვებია A, B და C, რომელიც გულისხმობს წინაპირობას, ანუ როგორც აქ ხედავთ, წინაპირობას, ქცევას და შეტკს, ხო? წინაპირობა არის ის, რაც ხდება მანამდე, რაც უშუალოდ უძღვის ამ ქცევას წინ. ანუ რეალურად ბუნებრივი კონტექსტის გათვალისწინებით ვაკეთებთ ჩვენ ამის ასე ვთქვათ იდენტიფიცირებას. ბუნებრივი კონტექსტი როგორია? სასკოლო კონტექსტია, საგაკვეთილო კონტექსტი, ანუ საგაკვეთილო პროცესში რა ხდება მანამდე, რა გარემოებები, რა მოვლენები უძღვის წინ ქცევის გამოვლენას. ანუ ამიტომაც ქვია ამას წინაპირობები, ხო? წინაპირობა რეალურად ახლა თქვენ თვითონვე მიხვდებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია წინაპირობების დადგენა იმისთვის, რომ შევძლოთ
მერე მოვახდინოთ ქცევის პრევენცია, რაც ასე ძალიან აუცილებელი და ყველაზე ღირებული ამაში დროის დახარჯვა, რესურსის დახარჯვა, იმიტომ რომ ჩვენ თუ მხოლოდ რეაგირების სტრატეგიებზე ვიფიქრებთ, რომ აი ეხლა რო ცუდად მოიქცა, ეხლა რო პრობლემური ქცევა გამოავლინა, ახლა რა გავაკეთო? ამას ვერ გააკეთებ თუ ქცევა არ შეაფასე. თუ ქცევის შეფასება არ მოხდა, მაგ შემთხვევაში ჩვენი ყველა ეს ნათქვამი და ნავარაუდები იქნება არაეფექტური და მე ჩვენ აუცილებლად გვისაუყედურებენ, რომ აი თქვენ რასაც ამბობთ, ეს არ არის ის, რაც რეალურად მუშაობს. და მაგიტომაც დრო არ უნდა დაგვენანოს ქცევის შეფასებაზე. ხო, მოდიეთ ახლა გავაგრძელებ. წინაპირობა თქვით რაც ყოფილა და გავიგეთ ძალიან კარგად, მაგრამ ახლა რა არის ქცევა, ხო? ეს არის ის ქცევა, რომლის შეცვლაც გვინდა, ის პრობლემური ქცევა, ხო? სხვადასხვანაირი შეიძლება იყოს ეს პრობლემური ქცევა და სასკოლო, ასე ვთქვათ, კონტექსტში როგორც წესი, არასასურველი პრობლემური არის ქცევა თუ ბავშვი უშლის ხელს სოციალურ ურთიერთობების დამყარებაში, როგორც აღვნიშნე, თუ ბავშვი უშლის ხელს სასწავლო პროცესში, თუ აზიანებს სხვას, თუ იზიანებს თავს, თუ აზიანებს ფიზიკურ გარემოს, რა თქმა უნდა, პრობლემურია ქცევა, ხო? რა თქმა უნდა, ეს პრობლემური ქცევა ყველა შემთხვევაში თავის თავში ასევე გულისხმობს იმ დეფიციტურ უნარებს, რომელსაც იშვიათად ავლენს ბავშვი ან საერთოდ არ ავლენს და ამიტომ ესეც გარკვეულწილად პრობლემურ ქცევებში მოიაზრება და ესეც აუცილებლად უნდა ვახსენეთ, ხო? ესე იგი, შესაძლებელია ჩვენი ქცევის შეფასების მიზანი მომდინარეობდეს ზუსტად ქცევის ABC მოდელით დაკვირვებით, რაც საშუალებას გვაძლევს ABC მოდელი, საშუალებას გვაძლევს, რომ გავიგო რა უძღვის წინ, როგორ ვლინდება ეს ქცევა, რა უშუალო ქცევის თვის დამახასიათებელ ტერმინებში, რაც ჩვენ ასე გვიყვარს, ხო, რა არის, რასაც ობიექტურად დავინახავ ინტერპრეტაციების გარეშე, რასაც დავინახავ, რასაც გავიგონებ, ანუ ყოველგვარი ინტერპრეტაციების გარეშე უნდა იყოს ქცევის ობიექტური აღწერა, თუ გვინდა რომ ჩვენ ქცევაზე ვიმუშაოთ, ხო? და ყველაზე მნიშვნელოვანი, როგორც ჩვენ თქვით, ეს ABC მოდელი გულისხმობს სისაც, ხო? ანუ შედეგს. ყველა ქცევას რაღაცა შედეგი მოყვება. ეს შედეგი რა შეიძლება იყოს? ეს არის ის რეაქციები, ის ქცევები, რომელსაც ავლენენ სხვა ადამიანები, როგორ რეაგირებს მასწავლებელი, რას აკეთებენ ჩემი თანატოლები, რა ხდება გარემოში, რა შედეგზე გადის, ანუ რა ქცევა ხორციელდება რაღაცა შედეგისთვის, ხო? ყველა შემთხვევაში ქცევას რაღაც შედეგი აუცილებლად მოყვება. შესაბამისად, რა შედეგი მიიღო მოსწავლემ ამ ქცევით, ხო? რა ხდება გარემოში, როგორ რეაგირეს მის ქცევაზე, რა მოყვა ამას. რადგანაც ჩვენ არ განვიხილავთ ქცევას როგორც იზოლირებულ მოვლენას, იმიტომ რომ ჩვენ თქვით, რომ კონტექსტია, ქცევის კონტექსტი არსებობს, ის პირობები, სადაც ქცევა გამოვლინდა, ანუ ამ კონკრეტულ კონტექსტში განვითარდა. შესაბამისად, ყველა შემთხვევაში ABC მოდელი თავისთავად არ გვაძლევს პირდაპირ პასუხს, რატომ ავლენს ეს ბავშვი ამ ქცევას, თუმცა თუ ჩვენ ამ შეფასებას გავაგრძელებთ და ინფორმაციის მოგროვებას შევძლებთ სისტემურად, ეს დაგვეხმარება განსაზღვროთ ქცევის ფუნქცია. ანუ თუ ჩვენ სწორად განსაზღვრეთ ქცევის ფუნქცია, ეს ნიშნავს, რომ ნახევარი საქმე გაკეთებული გაქვთ და რეალურად ქცევის ფუნქცია არის შესაძლებლობა, რომ ჩვენ სწორად ეფექტური მხარდაჭერის სტრატეგიები შევიმუშაოთ. ახლა კი ვთქვათ, რას ნიშნავს ქცევის ფუნქცია, რატომ არის ეს ქცევის ფუნქცია ასე ძალიან მნიშვნელოვანი და რატომ
რაში დაეხმარება სკოლაში მასწავლებლებს თუ სხვადასხვა სპეციალისტებს სწორად დაგეგმონ ამ ბავშვთან მხარდაჭერა, ხო? ანუ ზუსტად ქცევის შედეგებზე დაფუძნებულია ის ინტერვენციები და ამიტომ გვჭირდება ჩვენ ქცევის ფუნქცია გავარკვიოთ, ანუ გავიგოთ რა ფუნქციის მატარებელია ესა თუ ის ქცევა, რადგანაც როგორც თქვით, ადამიანი ენერგოეფექტური არსებაა და ტყუილმა არაფერს არ გააკეთებს. აი ზუსტად ABC მოდელი გვეხმარება ამ ინფორმაციის შეგროვებაში და რეალურად ABC მოდელის მიზანი ზუსტადაც არის ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის ქცევის ფუნქციის განსაზღვრა. რას აღწევს? აი ფუნქცია თვითონ გეუნება პასუხს, ხო? ჩვენ უნდა გავიგოთ ქცევის ფუნქცია იმისთვის, რომ გავიგო, რას აღწევს ამ ქცევით ბავშვი, რას იღებს ბავშვი ამ ქცევის საშუალებით. ყველა ქცევას რადგანაც აქვს რაღაცა მიზანი, რაღაცა ფუნქცია, შეიძლება თქვენ შევხვდეთ მიზანი და ფუნქცია დაახლოებით ერთი და იგივეს ნიშნავს. ყველა ქცევას რადგანაც აქვს რაღაც ფუნქცია და რაღაც მიზანს ემსახურება, სწორედ ამ ფუნქციის გააზრება გვაძლევს შესაძლებლობას, რომ სწორად ეფექტურად დავგეგმო მხარდაჭერის სტრატეგიები. ამიტომ პირდაპირ იმაზე გადასვლა, რომ რა უნდა გავაკეთო, რაც ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე, ესე ვთქვათ, მოთხოვნა, რომ ირგვლივ საზოგადოება ითხოვს, რომ მითხარი რა გავაკეთო, ხშირ შემთხვევაში ჩვენი პასუხი არის, არა, ჯერ უნდა შევაფასო, ჯერ უნდა ვნახო. დიახადაც ქცევის ფუნქცია უნდა განვსაზღვრო. ეხლა მე ძალიან ბევრ ამ გაქთეორიულს არ შევეხები, უბრალოდ გეტყვით, რომ ყველაზე გავრცელებული ფუნქცია, ასე ვთქვათ, შეიძლება ეს დავყოთ ფუნქცია ორ ძირითად ნაწილად. ეს არის სასურველის მიღება და არასასურველისგან თავის არიდგება. ანუ სასურველის მიღება ამ შემთხვევაში, ანუ რაღაცის მიღება, თვითონ სიტყვაც გვეუბნება, ხო? იღებს იმას, რაც მისთვის სასურველია. ეს შეიძლება იყოს მასწავლებლის ყურადღება, თანატოლის ყურადღება, შეიძლება ეს იყოს რაღაცა სასურველი ნივთი, შეიძლება იყოს სასურველი აქტიობა, აქტიობისადმი ხელმისაწვდომობა, ხო? ან რამე ნებისმიერი, რასაც იღებს, ანუ ყველა შემთხვევაში რაღაცას იღებს. მაგალითად, ეხლა იმიტომ სტუდენტს გაკვეთილზე, რომ მიიღოს მასწავლებლის ყურადღება. ან იმიტომ იწყებს ხმამაღლა ლაპარაკს, რომ მასწავლებლის ყურადღება მიიღოს. ხო? შესაძლებელი არის, რომ სასურველის მიღების გარდა არსებობს კიდევ მეორე დიდი ჯგუფი ფუნქციის თვალსაზრისით, ეს არის არასასურველის თავიდან არიდება, ხო? რა არის ეს არასასურველისგან თავის არიდება? თვითონვე სიტყვაც გვეუბნება, რომ შეიძლება თუ ქცევა ემსახურება არასასურველისგან თავის არიდებას, ამ დროს ქცევის საშუალებით ბავშვი ცდილობს თავი არიდოს რაღაც ისეც, რას მისთვის უსიამოვნოა, არასასურველია, რთულია, დამღლელია თუ ასე შემდეგ, ხო? ანუ შეიძლება ბავშვმა არასასურველი იყოს, მაგალითად, დავალება, თქვათ, ინდივიდუალური დამოუკიდებლად დავალების შესრულება საკლასო გარემოში. შეიძლება ეს იყოს არასასურველი ყურადღება, შეიძლება ეს იყოს არასასურველი სენსორული სტიმულაციაც, ხო? აი მაგალითად ხმაური, ვთქვათ, მისთვის სტრესულია, ან ეს არის დამღლელია ძალიან და რო არიდოს თავი, ამიტომ ავლენს ამ ქცევას. შესაბამისად, თუ ჩვენ ხედავთ ერთი და იგივე ქცევას, შეიძლება ზუსტად ერთი და იგივე ქცევას ჰქონდეს სრულიად განსხვავებული ფუნქცია და სხვა ერთი ინდივიდისთვის სხვადასხვა ფუნქციის მატარებელი იყოს. ანუ შეიძლება ვიღაცისთვის ეს იყოს, თქვათ, რთული დავალებისგან თავის არიდება, მაგალითად კლასიდან გასვლა და ვიღაცისთვის ეს იყოს მასწავლებლის ყურადღების მიღების საშუალება, ხო? ასე ვთქვათ, ეს ყოველთვის ჩვენ არ შეგვიძლია, რომ ვთქვათ, რომ აი ამ ქცევაზე ქცევის ფუნქცია ეს არის, ზუსტად ვიცით. ამ ქცევის შემთხვევაში ზუსტად ეს არის. ასე რომ
მნიშვნელოვანია შეფასება, ქცევის ფუნქციური შეფასება, რაც პასუხს გაუცემს კითხვაზე, რას ემსახურება ეს ქცევა, რას იღებს ბავშვი ამ ქცევით. ასე რომ ზუსტად იმიტომ გვჭირდება ჩვენ ფუნქცია ვიცოდეთ ქცევის, რომ რეაგირების სტრატეგიები განვსაზღვროთ, ანუ რა უნდა გააკეთოს იმ კონკრეტულ მოცემულობაში მასწავლებელმა, როგორი რეაგიროს, რა სტრატეგიების გამოყენებით. ამიტომ ჭირდება ფუნქციის ცოდნა და ამიტომ ჭირდება მაგალითად შედეგი, ხო? ანუ ხშირ შემთხვევაში ჩვენ ეს საშუალებას გვაძლევს წინაპირობა, ქცევა შედეგების ABC მოდელით ინფორმაციის მოგროვება, საშუალებას გვაძლევს განსაზღვროთ, რა აპროვოცირებს ქცევას, რა ინარჩუნებს ქცევას და რა არ აძლევს ქცევას გამოვლენის შესაძლებლობას. ანუ იმ ძირითადი ფაქტორების შესახებ გვაწვდის ინფორმაციას, რაც უშუალოდ ამ კონკრეტულ ქცევას ეხება. ასე რომ ჩვენ შეგვიძლია აქამდე როცა უკვე სწორად განსაზღვრეთ ქცევის ფუნქცია, ჩვენს მიერ ნარჩევი და თქვათ სტრატეგიები, რომელიც გაიწერება ქცევის მართვის გეგმაში, იქნება ბევრად უფრო სწორი, ვიდრე იქნებოდა იმ შემთხვევაში, თუ მაშინვე ვეცდებოდით, რომ პასუხი გაგვეცა კითხვაზე, რა გავაკეთო ამ კონკრეტულ შემთხვევაში. უხშირესად, ძალიან ხშირად ჩვენ ვამბობთ, რომ გვჭირდება ქცევასთან დაკავშირებით, ბევრი ვილაპარაკე, რომ რამდენად მნიშვნელოვანი არის ქცევის პრევენცია. ანუ ქცევის პრევენცია თუ შევძელით, ანუ პრევენცია არის თავიდან არიდება, ხო? პრევენცია თუ შევძელით ჩვენ ჩავთვალოთ, რომ ესე იგი პრევენცია ნიშნავს იმას, რომ ქცევა არ მოხდება, ხო? და რამდენად ღირებულია წარმოიდგინეთ ქცევის პრევენციული მეთოდების დაგეგმა და განხორციელება, იმიტომ რომ ეს უბრალოდ ესე ვერ მოხდება, უბრალოდ ესე ვიფიქრე, რომ ეს იქნებოდა კარგი, ყველა ვარიანტში გვჭირდება ამისთვის შეფასება, ხო? ანუ ეს უნდა წარმოვიდგინოთ როგორც პროცესი, რომლის შედეგადაც მცირდება გარკვეული შემთხვევების გამოვლენის სიხშირე. ან ეს რეალურად ჩვენ საშუალებას გვაძლევს, რომ პრევენციული სტრატეგიები დავენერგოთ და შევძლოთ მერე ამის გამოყენება მუშაობის პროცესში. შესაძლებელია ეს იყოს სრულიად განსხვავებული სხვადასხვა ბავშვის შემთხვევაში, თუმცა პრევენციული სტრატეგიები მაინც ძირითადად მიმართული არის იმ ძირითად კომპონენტებზე, რომელიც გამოვლინდება ქცევასთან მიმართებით, ხო? თუმცა აქ ახლა ჩვენ შეგვიძლია რაღაც ძირითადი ნაწილები განვსაზღვროთ რთული ქცევის პრევენციის ნაწილში, რაც ასე ძალიან მნიშვნელოვანია და განვიხილოთ თითეული მათგანი უფრო კონკრეტულად. ანუ შევეცდები, რომ მაქსიმალურად კომპაქტურად განვიხილო ეს ქცევის პრევენციის სტრატეგიები. რადგანაც ეს პრევენცია ერთმნიშვნელოვნად პასუხს არძლევს, აი ერთ რაღაცას გავაკეთებ და მოხდება უკვე და შევძლებ უკვე ყველაფერი კარგად იქნება, ხოლო წესების დაწესებით და არასასურველ ქცევაზე რეაგირებით ვერ მოხდება. ძალიან მნიშვნელოვანი არის იმ უნარების განვითარება, რომელიც მოსწავლეს დაეხმარება საკუთარი ქცევის, ემოციების და სოციალური ურთიერთობების მართვაში, ხო? სწორედ ამიტომ პრევენციული სტრატეგიები იწყება იმით, რომ ჩვენ ვახდენთ იმ ჩარჩოს შემუშავებას, რაც საშუალებას მისცემს მოსწავლეს, რომ ესე ვთქვათ, გარკვეული უნარები განივითაროს და ამ უნარების განვითარებით ჩვენ მას საშუალებას ვაძლევთ ესე ვთქვათ, ქცევა აღარ გამოავლინოს, ხო? თუ სკოლაში არსებობს, კლასში არსებობს მკაფიო მოლოდინები ქცევასთან მიმართებით, რა არის მოლოდინი, რა შეიძლება, რა არ შეიძლება და ამასთან მიმართებაში არსებობს სწორი, ასე ვთქვათ, არა მარტო არსებობს, არამედ მიყვებიან ამას ასწავლიან, ანუ ბავშვს წესების სწავლებაც სჭირდება.
არ არის მხოლოდ საკმარისი, უბრალოდ შევიმუშავეთ და გამოვაკარით, რომ შესაბამისად ჩვენ ყოველთვის ფიქრობთ იმაზე, რომ როგორ უნდა ვასწავლოთ ეს, როგორ უნდა შევუქმნათ, წესები როგორ უნდა ვასწავლოთ. ვიღაცას დაჭირდება ბევრად უფრო მეტი დრო, ბევრად უფრო მეტი, ასე ვთქვათ, მუშაობა იმაზე, რომ რა არის სასწავლო წესები და ინდივიდუალურ მუშაობაც დაჭირდება სასკოლო წესების დასასწავლად, ხო? ვიღაცას ვიზუალურ ბარათებით, ყოველდღიურად გაკვეთილის დაწყების დროს, ასევე შეიძლება ეს ინდივიდუალურადაც მოხდეს, ხო? ანუ მკაფიო წესები სამოლოდინების განსაზღვრა მხოლოდ არ იქნება ამისთვის საკმარისი. სტრუქტურირებული და პროგნოზირებადი სასწავლო გარემოს შექმნას საშუალებას მისცემს მოსწავლეს, რომ პროგნოზირებული იყოს ის, რაც იგეგმება მასთან მიმართებაში. სტრუქტურა ხო ჩვენს განსაზღვრულობა როგორ გვეხმარება, ხო? როცა ვიცი რა მომეთხოვება, რა უნდა გავაკეთო. ამ შემთხვევაში ბევრად უფრო ესე კარგად გავაკეთებ რაღაცას, ვიდრე იმ შემთხვევაში თუ არ ვიცი უბრალოდ რა მომეთხოვება ამ კონკრეტულ გარემოში, ხო? ანუ კაფეო განრიგი, ვიზუალური განრიგები ხშირ შემთხვევაში ამის ერთ-ერთი შესაძლებლობა არის ბავშვებთან ვიზუალური განრიგის გამოყენება, წინასწარი გაფრთხილება, ხო? აი აქ აქტიობიდან აქტიობაზე გადასვლის დროს ეხლა ესა გვაქვს. თანმიმდევრული რუტინა, ესეც ძალიან დამხმარეა სტრუქტურირებული გარემოს შექმნაში, ხო? თანმიმდევრულობა, რომ ამის მერე ეს არის დაგეგმილი. ასევე ერთმნიშვნელოვნად აუცილებელი და თვალისწინებელი არის ის სოციალური და ემოციური უნარების სწავლება, რომელიც ეხმარება ბავშვს საკუთარი ქცევის მართვაში. ანუ უნდა ისწავლოს ბავშვმა ემოციის ამოცნობა, გარკვეული თვითრეგულაცია, დახმარების თხოვნა, პრობლემის გადაჭრა ეფექტურად, სიტუაციურად, უბრალოდ ეფექტური კომუნიკაცია, ბავშვს არ შეუძლია გამოიყენოს უნარი, რომელიც ჯერ არ უსწავლია, ხო? ამიტომ ჩვენ ვერ ველოდებით, რომ აუცილებლად ახლა ამ ბავშვს ექნება ეს უნარები ნასწავლი და აუცილებლად შეძლებს შესაბამისად მის გამოყენებას. გარდა ამისა, აუცილებლად უნდა გვახსენოთ აქ სასურველი ქცევის სწავლებასთან დაკავშირებით, ჩვენ სასურველ ქცევებს სწავლებას როგორ ვახდენთ, ხო? სასურველ ქცევებს ბავშვები როცა კარგად იქცევიან, ეს არ უნდა დარჩეს მიღმა და ამას ბავშვმა არ იცის როგორ უნდა მოიქცეს კონკრეტულ სიტუაციაში, როცა ავლენს მაგ შემთხვევაში აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ პოზიტიური განმტკიცება, მაგრამ რო თუ არ ვლინდება, მაგ შემთხვევაში როგორ უნდა ვასწავლოთ, ხო? იგივე სასურველი ქცევების დემონსტრირებით, თქვათ როლური თამაშებით, სხვადასხვა სიტუაციაში, ბუნებრივ სიტუაციაში, თქვათ მისი გამოყენებით და განმეორებით და ამას წინასწარ დაგეგმა ჭირდება და წინასწარ განსაზღვრა ჭირდება, როგორ რა ვასწავლოთ, ხო? როგორ ვასწავლოთ სასურველი ქცევები. გარდა ამისა, ეს პოზიტიური ქცევის განმტკიცება უმნიშვნელოვანესი არის იმიტომ, რომ ბავშვი უნდა იღებდეს პოზიტიურ შედეგს, რომ რა არის განმტკიცების მთავარი პირობა, რომ თუ იღებს პოზიტიურ შედეგს, ეს ქცევა გამეორდება, ხო? ანუ ეფექტური განმტკიცება უნდა იყოს გამოყენებული დროულად, კონკრეტულად, თანმიმდევრულად განკრებულ ქცევებთან მიმართებაში, იმიტომ რომ ბავშვმა მიიღდეს, რომ ვიღაცა კი არ ელოდება მხოლოდ იმას, როდის გამოვავლენ რთულ ქცევას და ამაზე კი არ ახდენენ მხოლოდ რეაგირებას, არამედ იმ ქცევებზე, რომელიც, ასე ვთქვათ, სასურველად, ანუ პოზიტიურ ქცევებად არის მიჩნეული, ხო? ამიტომ მნიშვნელოვანია და აუცილებელია პოზიტიური განმტკიცების გამოყენება სასკოლო გარემოში და მხოლოდ უარყოფითზე და მხოლოდ შეცდომებზე და პრობლემებზე რეაგირება არ იძლევა ეფექტურ ჩარევას. გარდა ამისა, აუცილებლად უნდა ვახსენოთ აქ, რომ ყოველთვის ეს შეიძლება არ იყოს
გამოყენებული ყველა ერთად, თუმცა ჩვენ ხშირ შემთხვევაში ვცდილობთ, რომ ეს წინასწარ დაიგეგმოს, წინასწარ ვასწავლოთ, რას და როგორ ვთხოვთ, რის გამოყენებას ვთხოვთ ბავშვს და ვთქვათ, ეს უნდა იყოს არა იმ კონკრეტულ სიტუაციაში გამახსენდათ, ეხლა არ ვაკეთებ, არამედ პრევენციული სტრატეგიები წინასწარ გაწერილი, რას როგორ რანაირად ვასწავლი ჩემ მოსწავლეს. გარდა ამისა, მნიშვნელოვანი არის და მინდა რომ აქ ვახსენო და ძალიან მოკლედ შევეხები ამას, რადგანაც რამდენჯერმე უკვე ვახსენე ეს საკითხი, ეს არის სოციალურ-ემოციური უნარების განვითარებაზე მუშაობა, როგორც ქცევითი სირთულების პრევენციის საფუძველი. ეხლა თქვენ ხედავთ აქ სოციალურ-ემოციური უნარების ძირითად კომპეტენციებს, რომელიც დალაგებული არის, ასე თქვათ, სულ ეს ყველაზე გავრცელებულ 5 ძირითად კატეგორიად და ესენი თავის თავში აერთიანებს იმ ძირითად აუცილებელ კომპონენტებს, რომელიც ერთმნიშვნელოვნად აუცილებელი და მნიშვნელოვანია ბავშვის განვითარებისთვის და როგორც ქცევის სირთულეების პრევენციის საფუძველი, ასე შეგვიძლია განვიხილოთ, ხო? მაგალითად, ახლა თვითცნობიერება, რომელიც საკუთარი ემოციების ამოცნობას, საკუთარი შესაძლებლობების, საჭიროებების გაცნობიერებას გულისხმობს და ასევე ახლა თვითმართვა, რომელიც გულისხმობს, რომ რეგულაცია შემიძლია, ემოციების იმპულსის კონტროლი შემიძლია, იმედგაცრუების მართვა შემიძლია. თქვენ თვითონაც ხვდებით, რამდენად ერთმნიშვნელოვნად აუცილებელია ქცევითი სირთულეების განვითარების რისკის შემცირებაში და რამდენად გრძელვადიან პერსპექტივაში პოზიტიური ქცევის ჩამოყალიბებას უწყობს ხელს. ქცევითი სირთულეების პრევენცია აი ზუსტადაც მიმართული უნდა იყოს, რომ ეს სოციალურ-ემოციური უნარების სწავლება შესაძლებელია დაიგეგმოს ინდივიდის დონეზეც და ითვლება დღეს, რომ ეს უკვე ბევრ ქვეყანაში გახდა სოციალურ-ემოციური უნარების სწავლება კურიკულუმის ნაწილი და ისწავლება ისევე როგორც სხვა საგნები ბევრ ქვეყანაში და ეს პროგრამები საშუალებას აძლევს, რომ ეს უნარები, ცოდნები შეიძინონ ბავშვებმა, რომ მერე სასკოლო ასაკში ნასწავლი გამოიყენონ მთელი ცხოვრების განმავლობაში და სარგებელი არის არა მარტო ინდივიდუალური, არამედ საზოგადოებრივი, იმიტომ რომ კვლევები ადასტურებს მრავალ მნიშვნელოვან სარგებელს ამ პროგრამებისა, რომელსაც შეუძლია მოიტანოს სოციალურ-ემოციური უნარების სწავლება, როგორც თქვი, ინდივიდის, ეს აუმჯობესებს ინდივიდის ქცევასთან მიმართებით მუშაობას და ასე ვთქვათ, აუმჯობესებს ქცევას ყველა ბავშვის, რთული ქცევის გამოვლენის შემცირებას უწყობს ხელს და ზოგადად სასკოლო ესე ვთქვათ, კულტურის პოზიტიურ ცვლილებებს განაპირობებს. თუმცა ეს შეიძლება დაიგეგმოს ინდივიდის დონეზეც, ასევე შესაძლებელია ეს ჩაშენებული იყოს სასკოლო კურიკულუმებში სხვადასხვა საგნით. შეიძლება მასწავლებელი, ვთქვათ, დამრიგებელი მუშაობდეს კლასთან ამ უნარების განვითარებაზე, რომელიც შეუწყობს ამ თვითცნობიერებას, სოციალურ ცნობიერებას, საკუთარი ემოციის მართვას, ჯანსაღი ურთიერთობების ჩამოყალიბების უნარებს და გადაწყვეტილების მიღების უნარების განვითარებას. ასევე შესაძლებელია იყოს დანერგილი, როგორც ვთქვით, აი მსოფლიოში დანერგილი მთელი კლასის სკოლის დონეზე არსებული მიდგომებით, აი ყველასთვის კურიკულუმის ნაწილი რო იქნება და ყველა სწავლობს რაღაცა დროს. ეს საშუალებას გვაძლევს, რომ მარტო ინდივიდის დონეზე კი არ მოხდეს ამ სტრატეგიების განსაზღვრა და ასე ვთქვათ, განხორციელება, არამედ შესაძლებელი იყოს ყველასთვის სარგებლის მოტანა. თუმცა ჩვენ შეგვიძლია, რომ მიუხედავად იმისა, რომ ესე შეიძლება ჩვენი კურიკულუმის ნაწილი ამ წუთას არ იყოს, ინდივიდის დონეზე სოციალურ-ემოციური უნარების განვითარებაზე მუშაობა
მუშაობა დაიგეგმოს, რომ თქვათ გავაძლიეროთ ბავშვის კომპეტენციები ამ მიმართულებით და შესაბამისად ეს გამოყენებული იქნას რთული ქცევის პრევენციულ ღონისძიებად და ამასთან დაკავშირებით ვიტყვი, რომ ძალიან ბევრი ქართულენოვანი მასალაც გვაქვს უკვე ამასთან მიმართებით და შესაძლებელია ამის გამოყენება, თქვათ ინდივიდის დონეზე რომ დაიგეგმოს სოციალურ-ემოციური უნარების სწავლება და ასევე კლასის დონეზეც როგორ და რანაირად შეიძლება ამის გაკეთება. თქვენ ახლა როგორც სპეციალურ მასწავლებლებისთვის ვიტყვი, რომ შეიძლება ეს იყოს ინდივიდუალური მუშაობის დროს ბუნებრივ სიტუაციაში შეგიძლიათ ეს გამოიყენოთ, რა თქმა უნდა, წინასწარ შეგვიძლია რომ ამაზე გეგმა გავაკეთოთ და ჩვენი ინტერვენციის გეგმის ნაწილიც გახდეს სოციალურ-ემოციური უნარებზე მუშაობა, მიზნები იყოს ინტეგრირებული თან საგაკვეთილო კონტექსტთანაც და შეიძლება თქვათ ინდივიდუალურთან ერთად კლასის კონტექსტიდან გამომდინარე, თქვათ დაიგეგმოს გარკვეული აქტივობები სხვადასხვა მასწავლებლების ჩართულობით. ეხლა ვხედავ რაღაცა დრო საკმაოდ გამექცა და შევეცდები რომ ერთ ძალიან მნიშვნელოვან კომპონენტზე ვისაუბრო ასევე ხშირად ასეთია წარმოდგენა რომ ქცევითი სირთულეები ბავშვთან დაკავშირებით რაც ხდება სკოლაში სკოლის პრობლემაა და სკოლამ უნდა უზრუნველყოს ამ პრობლემების მოგვარება, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ეს არ არის საკმარისი და გუნდური მუშაობა და თანამშრომლობა ეფექტური მხარდაჭერის საფუძველია. თუ სკოლაში მომუშავე ყველა პირი, სპეციალურ მასწავლებელი, ინკლუზიურ განათლებაში ჩართული ყველა სპეციალისტი, ფსიქოლოგი, ასისტენტი, ენისა და მეტყველების თერაპევტი იქნება, თუ სხვა დანარჩენი დამხმარე სპეციალისტები, ასევე კლასის დამრიგებელი, საგნის მასწავლებლები, სკოლის, ასე ვთქვათ, დიდი გუნდი გუნდურად არ მუშაობს, მაგ შემთხვევაში სამწუხაროდ ეს მხარდაჭერა არის მხოლოდ ფრაგმენტული, იმიტომ რომ ბუნებრივი ინტერვენციის განმახორციელებელი სკოლაში, კლასში არის ზუსტად მასწავლებელი. ანუ ჩვენ შეიძლება სპეციალურ მასწავლებლებმა, ფსიქოლოგებმა ძალიან კარგი ინტერვენციები დავგეგმოთ და მხარდაჭერის სტრატეგიები დავგეგმოთ, მაგრამ თუ ეს არ იქნა უზრუნველყოფილი, გაზიარებული, თანმიმდევრულად განხორციელებული, ერთნაირად განხორციელებული სკოლის ყველა თანამშრომლის მიერ, ვინც ბავშვთან მუშაობს, ხო? ყოველდღიურ პრაქტიკაში, ბუნებრივ სიტუაციაში არ იქნა ეს სტრატეგიები გამოყენებული, ჩვენ უბრალოდ შედეგს ვერ მივიღებთ და დაგვრჩება ისე. ამიტომ ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ იმაზე, რომ ქცევის შეფასება უნდა გავაკეთოთ, ქცევის ანალიზი, მერე დავგეგოთ მხარდაჭერის სტრატეგიები, ამას ყველაფერს ყველა ეტაპზე ჭირდება ჩართულობა სასკოლო თემის. ეს იქნება კლასის დამრიგებელი თუ საგნის მასწავლებელი, რომ მათთან ერთად მოხდეს მონაცემების გაზიარებიდან დაწყებული, ესე რაღაცა მე მოვიფიქრე და ახლა ამას გავაკეთებ და სავარაუდოდ კი შესაძლებელია ეს თქვენ მეტი იცოდეთ ქცევაზე, იმიტომ რომ თქვათ ქცევის შეფასება თქვენ გააკეთეთ, მაგრამ მნიშვნელოვანი არის, რომ მათი წვლილი ყველა ეტაპზე იყოს კარგად განსაზღვრული, რომ მერე არ მივიღოთ, რომ ვიღაცა ამბობს, რომ იცით რა არის, არ მუშაობს ეს თქვენ რასაც გვეუბნებით, იმიტომ რომ ეს თუ სისტემურად არ მოხდა და მხოლოდ ფრაგმენტულად მოხდა, აბსოლუტურად არაფრის მომცემი არ არის. მაგრამ ასევე, რა თქმა უნდა ვახსენო ჩვენი მშობელი, იმიტომ რომ ოჯახი ზოგადად და მშობელი რამდენად მნიშვნელოვანია, კარგად მოგეხსენებათ. იმიტომ ვამბობთ, რომ მშობლის როლი არ არის შეიძლება ერთი შეხედვით სკოლაში, დიახ არის, იმიტომ რომ მშობელი არის ის ადამიანი, რომელმაც უნდა პროცესის თანამონაწილედ იგრძნოს თავი. ჩვენ კი არ ვაცნობთ რაღაც შედეგებს, პროცესში თანამშრომლობითი დამოკიდებულება, გაზიარება ინფორმაციის, ერთად შეთანხმება გარკვეულ სტრატეგიებს, რათა
ეს არ დარჩეს მხოლოდ სკოლაში, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ თუ არ მოხდა იგივე მიდგომების გამოყენება, იგივე მხარდაჭერის სტრატეგიების გამოყენება სახლის გარემოშიც, ეფექტური ვერ იქნება გრძელვადიან პერსპექტივაში. რა თქმა უნდა, მშობელი თავის პერსპექტივიდან უყურებს ყველაფერს და ეს ჩვენ არ გვიშლის ხელს, ჩვენ გვიწევს მშობელთან მუშაობაც გარკვეულწილად. ქცევაზე მუშაობა ბავშვთან ინდივიდუალურ დონეზე არ ნიშნავს მხოლოდ ბავშვთან მუშაობას, ხო, ყველა იმ პირებთან მუშაობა, ვინც უშუალოდ ბავშვთან არიან შემხებლობაში და ვინც უნდა მოახდინონ ქცევასთან დაკავშირებული პრევენციული თუ მხარდაჭერის სტრატეგიების განხორციელება. ამიტომ ეს ღია კომუნიკაცია, შეთანხმებული მიდგომები, თანმიმდევრული მხარდაჭერა სკოლაში ისევე სახლში ერთმნიშვნელოვანია და აუცილებელია. ეს რაც შეეხება ახლა სკოლის გუნდურ მუშაობას, ინფორმაციის გაცვლასთან ერთად ეს ყველა ეტაპზე შეთანხმება და ინდივიდუალურ საჭიროებებზე მორგებული მხარდაჭერა შეიძლება ასე კარგად არ ესმოდეს ყველა მასწავლებელს, როგორც შეიძლება თქვენ გესმოდეთ, ხო? ამიტომ უნდა შევეცადოთ, რომ მათთვის გასაგებად იქნეს ახსნილი განსაკუთრებით რა როლი აქვს, ხო? აი სასკოლო სიტუაციაში, ვთქვათ, მასწავლებლის მიერ, მასწავლებელმა უნდა შეარჩიოს დავალება, მასწავლებელი უნდა განსაზღვროს მუშაობის ფორმა, იმიტომ რომ ეს თუ წინასწარ არ მოხდა, ასე ვთქვათ, მაგალითად პრევენციული აქტივობების გაწერა, რატო არ მნიშვნელოვანი, აი ძალიან კონკრეტულად. იმიტომ რომ ამას გავარჯიშება სჭირდება, იმ ადამიანს სჭირდება მხარდაჭერა ამ პროცესში. შეიძლება ჩვენ კონსულტირებით არ ვეყოთ მხოლოდ რომ ვეტყვით, რომ აი ასე გააკეთე. არამედ მაჩვენე ხანდახან გეუბნება უშუალოდ პროცესში დაკვირვებით და მერე მხარდაჭერის კონსულტირებით, რომ აი ახლა რა გამოგვივიდა, რა შეიძლება უკეთესად გაგვეკეთებინა, იმიტომ რომ იგულისხმება, რომ თქვენ გაქვთ გარკვეულად მეტი წარმოდგენა, ხო, ქცევით სირთულეებზე და შეიძლება თითეული სპეციალისტის, ასე ვთქვათ, ძლიერი მხარეები გამოყენებული იქნას სასკოლო საზოგადოების განვითარებისთვის ისევ და ისევ ბავშვის ინტერესებიდან გამომდინარე. რო შევაჯამოთ, ესე იგი, ქცევითი სირთულეების მხარდაჭერა იწყება არა მაშინ, როდესაც თითეული სპეციალისტი დამოუკიდებლად მუშაობს, არამედ მაშინ, როდესაც ყველა ჩართული პირი საერთო მიზნისკენ შეთანხმებულ სტრატეგიებს იყენებს. ასე რომ ეს ნაწილი უკვე გათელს ქმნის ეფექტურ თანამშრომლობის მნიშვნელობაზე უსმენს ხაზს და ასევე ის, რომ შეიძლება ჩვენ ვიყოთ რაღაცნაირად ამ ყველაფრის ნაწილი და არა მარტო ჩვენ ვიყოთ ამ ყველაფრის შემსრულებლები, ეს აბსოლუტურად გამორიცხავს ქცევის სირთულეებზე მუშაობას. ვიცი, რომ გადავამეტე. პირიქით, ლელა, უღრმესი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო ამ თემაზე საუბარი და განსაკუთრებით მომეწონა აქცენტები, როდესაც საუბრობდით თითოეული რგოლის ფუნქცია მოვალეობაზე და აღვნიშნეთ, რომ როდესაც ჩვენ რთულ ქცევაზე ვმუშაობთ, მოსწავლესთან მიმართებაში ცალ-ცალკე ვერ მივახსოვთ ვერანაირად შედეგს, არამედ საჭიროა გუნდური მუშაობა, მშობლის როლის ფუნქციის სწორი გააზრება, მასწავლებელმა საკუთარი როლი კარგად გაიაზროს, ადმინისტრაციის მხარდაჭერა და ჩართულობა, რათა ერთად ვიზრუნოთ იმ პრობლემური ქცევების, ასე ვთქვათ, მინიმუმამდე დაყვანაში, რაც ვლინდება თუნდაც სასკოლო სივრცეში, ხომ? თუმცა, თუ ისევ ინდივიდუალურად მივუდგებით სხვადასხვა რგოლის წარმომადგენლები აღნიშნულ საკითხთან მუშაობას, სამწუხაროდ შედეგი ნამდვილად ვერ გვექნება. ლელა, მადლობა კიდევ ერთხელ ამ თემის ესე გაჟღერებისთვის, ესე სიღრმეებში ჩასვლისთვის.